ხო, კარგი. მიდი ამა თქვი. მე პატარა ვარ კავკასიის. ხო, მაგრამ არა, არ იცლება. ხო, მაგრამ. მე პატარა წავიდა. ქართველი ვარ კავკასიის თები შვილი. დაგაცხოვი ხო, მაგრამ კავკას ბიჩენი აღზიდდი. სხვა საკვები. იმერეთი, გურია და სამეგრელო. ყოველ ჩვენ. არა, მოდი. ყოველი საქართველოს. აა, აა. დაიწე. მოდი, მოდი, შეიძლება? ხო, ლიზი, მიდი ახლა მაგრამ. გადმალა ხარხვები. გადმალა ხარხვები. მოდის თავი ბაბუა, დათავლილი ხმები. დათავლილი წარბები, დათავლილი თმები. მოყავდა თუნიები, მოყავდა. როცინო. საჩუქრე. ოჩა. ოჩა. როგორც ხარ. დაუკარიტაში, კაცო, დაუკარიტა. ოჩა. ეხლა მარიჟერია. არა, ხო, მართლა მოდი. მოდი, მოდი. სუმაკება. ბიცი ბიცი, ხო. კარგი. ერთა.